Putinis sastiki ომის 59 დღე ოკუპანტების სამის ნეკლა მშვიდობიანი მოქალაქეები არიან. Რამდენიმე საათის განმავლობაში იბომბებოდა ქალაქი ოდესა. Ამ დროისთვის ცნობები ვრცელდება 5 ადამიანის გარდაცვალების შესახებ, მათ შორის ერთ-ერთი 3 თვის ბავშვია. Პარალელურად კვლავ ვერ ხერხდება ქალაქ მარიუპოლიდან მოქალაქეების გამოყვანა. Ასობით მშვიდობიანი მოქალაქე, ქალები და ბავშვები უკვე 2 თვეა აზოვსტალის ქარხნის ბუნკერებში იმალებიან. Ბევრი მათგანი ოკუპანტების მიერ დაბომბილი შენობის ნანგრევებშია მოყოლილი და მათი ამოყვანა ვერ ხერხდება. Უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა დღეს წარმატებული კონტრშეტევა განახორციელეს საოკუპაციო ძალების წინააღმდეგ ხარკოვის რეგიონში. Калибристибис ракетები ოკუპანტებმა ოდესაში მშვიდობიანი მოქალაქების წინააღმდეგ გამოიყენეს. Რუსებს საზღვაო ქალაქ ზეიერში თითქმის 1 საათის განმავლობაში მიჰქონდათ. დაბომბილია მრავალსართულიანი კორპუსები და სამოქალაქო ობიექტები. დამწვარია ავტომობილები, რომლებიც საცხოვრებელი კორპუსის ეზოსთან იყენა. ოკუპანტების თავდასხმას 5 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. Რუსების სისასტიკე საზღვარი არც აღდგომის დღეებში აქვს. განუწყვეტლივი ბომბება მიკოლაევი. Ამ ქალაქში ოკუპანტების სამიზნე არა სამხედრო ობიექტები, არამედ მშვიდობიანი მოქალაქეები და საცხოვრებელი ზონებია. დანგრეულია რამდენიმე კორპუსის ნაწილი. არიან დაშავებულები. Сегодня ночью опять обстрелы. Кути афеткеба иqo gasul gamesh chuns khalakshi. Okupantebma satskhorebel zonebze miitanes Yerishi. Khmertis tsqalobit tavdasmas mskhverbli ar mokholia. Yerishis shedegat dashavebulits aravin aris. Dazianebulia korpusebi. Akhla aghdgomaa, magram orkebi mains amzadeben tavdasmas. Amitomats mogitsodebt iqavit ptkhilat da sakhshi darchit. ეს კი პირველი კადრებია მარიუპოლის აზოვსტალის ქარხნიდან. მას შემდეგ, რაც რუსმა სამხედროებმა ტერიტორია მიწასთან გაასწორეს. ბუნკერებში ასობით ადამიანია. მათი უმრავლესობა ქალები და ბავშვები არიან, რომლებიც ევაკუაციას ამ დრომდე უშედეგოდ ელიან. საოკუპაციო რეჟიმი მშვიდობიანი მოქალაქეების გაყვანაზე უარს ამბობს. ჩვენ აქ ვთამაშობთ, მაგრამ სახლში დაბრუნება გვინდა, მზე გვინდა დავინახოთ. ორი თვეა აქ ვართ უკვე, მას შემდეგ რაც დაბომბები დაიწყო, აქ გამოვიქეცით. ჩვენ აქ არ მუშაობდით, თუმცა დაბომბების შემდეგ პირდაპირ აზოვსტალში წამოვედით. მზის დანახვა მინდა, ორი თვეა მიწის ქვეშ ვართ. უბრალოდ მინდა რომ მზის სინათლე ვნახოთ. მინდა რომ სახლში დავბრუნდე და იქ მშვიდად ვიცხოვრო. მინდა უკრაინაში ვიცხოვრო, რადგან ეს ქვეყანა ჩემი სამშობლოა. მოგმართავთ თხოვნით, რომ აქედან გამოგვიყვანეთ. თქვენ ახლავარია აქ ვართ. ჩვენ აზოვსტალის ქარხანაში ვართ, თუმცა არავინ უსმენს ჩვენს თხოვნას. გთხოვთ, გაგვიყვანეთ გარეთ. ჩვენ მზის დანახვა გვინდა. გვინდა ჰაერი ჩავისუფთქოთ. თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ, რას ნიშნავს ჩვენთვის საკვების მიღება. ჩაის დალება ეს ჩვენთვის ბედნიერება. უმძიმესი ვითარება მთლიანად ქალაქში, მარიუპოლში კიდევ ერთი მასობრივი სამარხია აღმოჩენილი, სადაც სულ მცირე 1000 ადამიანის ცხედარია. ქალაქიდან გაღწევას 100,000 ადამიანი ელოდება, თუმცა ოკუპანტები ცეცხლს უხსნიან საევაკუაციო ავტობუსებსაც. აზოვსტალში შექმნილი კრიტიკული მდგომარეობის მიუხედავად, დანებებას არაპირებენ არც აზოველები. ჩვენ არ გვჭირდება დაღუპული გმირები, ჩვენ ყველა მათგანი ცოცხალი ვჭირდება და ვინ ცოცხალი აღარაა, მათი სამხედრო პატივით დაგზავა. ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ იქედან ყველა გამოვიყვანოთ. კონტრშეტევა იქნება 100%-ით დარწმუნებულია. საკითხავია როდის, რა ძალებით და სად, იმიტომ რომ ამას გადაწყვეტს უკრაინის შეიარაღებული ძალების მთავარსარდალი. ახალი მასობრივი სამარხები აღმოაჩინეს კიევის ოლქის რამდენიმე ქალაქშიც, მათ შორის ბუჩასა და ბოროდიანკაში, სადაც ოკუპანტები რამდენიმე კვირის განმავლობაში იყვნენ. ნაპოვნია უთლის ბიჭი და გოგო, რომლებიც მაშინ დაცხრილეს, როდესაც ქალაქს ტოვებდნენ. ოკუპანტები ჩადენილი სისასტიკით არ გმაყოფილდებიან და ახლა ბიოლოგიური იარაღის გამოყენებით იმუქრებიან და ნიადაგს წინასწარ ამზადებენ. თითქოს ეს ამერიკის მიზანია. Министерство обороны Российской Федерации Америки შეერთებული შტატები ამზადებს პროვოკაციებს, რათა შემდეგ დაადანაშაულონ რუსი სამხედროები უკრაინაში ქიმიური, ბიოლოგიური და ბირთვული იარაღის გამოყენებაში. ყველაზე სავარაუდო ვარიანტია ხარკოვის და კიევის ქიმიურ და ბიოლოგიურ ობიექტებზე თავდასხმა და ამით პროვოცირება, ასევე განიხილება ზაპაროჟიეს ელექტროსადგური. უკრაინა ამ პროვოცირებასთან ერთად ცდილობს ზეწოლა მოახდინოს ჩინეთსა და ინდოეთზე, რათა მათ შემდეგ აიძულონ სანქციების დაწესება რუსებზე. დაბომბების პარალელურად პოლონეთისა და უკრაინის საზღვართან ახლა მანქანების და ავტობუსების რიგებია. უკრაინელები, რომლებსაც ომის დაწყების შემდეგ საკუთარი ქვეყნის დატოვება მოუწიათ და თითქმის ორი თვე სხვა ქვეყანაში ცხოვრობდნენ, სამშობლოში ბრუნდებიან.
Украина ახლა მისი ისტორიის კულმინაციურ ეტაპზე, ამიტომაც წლემდელი აღდგომა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნება უკრაინის ისტორიისთვის. მაიმუნი ყუმბარით ხელში ცხოვრობს ჩვენი ქვეყნის მეზობლად, ამიტომ უკვე არსად აღარაა უსაფრთხო, არც ლვოვში, მაგრამ მაინც იმედი მაქვს, რომ ეს აღდგომა მნიშვნელოვანი იქნება. Იმედი გვაქვს, რომ ღმერთი დაგვიცავს. Იმ მომენტში, როდესაც პოლონეთის საზღვარი გადავკვეთეთ და დავინახე წარწერა უკრაინა, ვიცოდი, რომ უკვე სახლში ვარ. ძალიან მიხარია. Იზრდება რუსული მხარის დანაკარგები. უკრაინის შეერაღებული ძალების გენერალური შტაბის ინფორმაციით, უკრაინაზე რუსეთის აგრესიის დაწყებიდან ოკუპანტებმა 21600-მდე ჯარისკაცი დაკარგეს.